საქართველო ძველ ტაძართა საუკუნო ომებსა და შფოთს სასწაულებრივად გადარჩენილი საეკლესიო არქიტექტურის ქვეყანაა. Ამ ქვეყანაში იშვიათია დაუვიწყარი პეიზაჟი ძველი სველი ტაძრის გარეშე. Იმ განსაკუთრებული ხიბლის გარეშე ძველ ქართველ არქიტექტორთა ხალმა რომ შექმნა დიდ წვალებასა და არეულობას შორის ჩამოვარდნილ მშვიდობის დღეებში. Ქართული ქრისტიანული არქიტექტურა მეხუთე საუკუნიდან მოკიდებული ფართოდ იყენებდა მსოფლიოში გავრცელებულ არქიტექტურულ ფორმებსა და ხერხებს, თან კი ორიგინალურ ხუროთმოძღვრულ კომპოზიციებსაც ქმნიდა. Აქვე იყო კედლის მხატვრობაც, მონუმენტური მძლავრი ხელოვნება, რომელმაც ერთგვარად დაწერა კიდეც საქართველოს სულიერი და საერო ისტორია. Biblior სიუჟეტებთან ერთად ქართულ ფრესკებზე აღბეჭდილია მეფეთა დიდებულთა გამოსახულებები. Თავისთავად ხუროთმოძღვრული ტიპები, ენა რომლითაც ქართველები თხრობდნენ საეკლესიო თუ საერო ისტორიას, შთამბეჭდავია ყველგან, სადაც კი ქართული ტაძარი დგას. Აფხაზეთში, ტაო-კლარჯეთში, შიდა ქართლში, ყინწვისის სამონასტრო კომპლექსი სწორედ ამის მაგალითია. Uamravi განსაცდელი გამოიარა კიდევ აქაურობამ და შემდეგ ამას დაერთვის უკვე ბოლო პერიოდში კომუნისტური რეჟიმი და კი ვიცით არსებული სიტუაციები, როგორც იყო ეკლესია მონასტრებთან დაკავშირებით, იყო ყველასაგან დავიწყებული, ყველასაგან მიტოვებული და ფუნქციონირებას იწყებს მეუფე იობის მოღვაწეობის პერიოდში. Ეს არის 1997 წელი, როდესაც გამოირჩიეს მეუფე ამ ეპარქიის მღვდელმთავრად და აი ამ პერიოდიდან ეთმობა დიდი ყურადღება ამ მონასტერს და იწყებს ეს მონასტერი ფუნქციონირებას. Ყინწვისის მონასტერის შიდა ქართლის მხარეში, ქარელის მუნიციპალიტეტში, სოფელ ყინწვისიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. ყინწვისის კომპლექსის მთავარი ნაგებობა მე-13-მე-13 საუკუნეების მიჯნაზე აგებული წმინდა ნიკოლოზის სახელობის ცენტრალურ გუმბათოვანი ტაძარია. ეკლესიისთვის სამხრეთისა და ჩრდილოეთის კარიბჭეები მე-14 საუკუნეში მიუშენებიათ. Კვადრატულ საფუძველზე აღმართული გუმბათი საკურთხევლის კუთხეებსა და დასავლეთის ორ ბოძს ეყრდნობა. გუმბათქვეშა კვადრატიდან გუმბათის წრიულ ყელზე გადასვლა განხორციელებულია აფრებით. გუმბათის ცილინდრულ ყელში 12 სარკმელია. საკურთხეველი ერთი საფეხურით შემაღლებულია. Მოგვიანებით მე-16-მე-17 საუკუნეებში ნაგები აგურის კანკელი საკურთხევლის საზღვრებიდან წინაა წამოწეული. Მე პირადად, როგორც მღვდელმსახური, დგავარ ტაძარში და ფიქრობდა, მოდის განცდა ისეთი, რომ ამხელა პასუხისმგებლობა არის, როდესაც აი თამარ მეფე, ისეთი გამორჩეული მეფეები, მღვდელმთავრები აი აქ მოღვაწეობდნენ და მსახურებას აღასრულებდნენ და ეს მაძლევს იმის ძალას, რომ აი საკუთარ თავს შევაგონო ის, რომ აი ამ პასუხისმგებლობის განცდით, აი მთელი ძალისხმევით, მთელი გულმოდგინებით ის პასუხისმგებლობა, რაც არის ღვთისმსახურება, აღვასრულო. Ტაძრის მოხატულობაში დიდი ადგილი ეთმობა დეკორატიულ ელემენტებს. Ქვემოდან მხატვრობა მოჩარჩოებულია ორმაგი ორნამენტული ზოლით. Მცენარეული ორნამენტების ფრაგმენტები საკურთხევლის კანკელზე მე-17 საუკუნისაა. Მოხატულობას განუმეორებელ იერს ანიჭებს ოქროსფერ და მოწითალო ოქროსთან ღია მწვანე ცისფერსა და თეთრ ფერებთან შეხამებული ლაშვარდი. კომპოზიციები, რომლებიც იშლება მთიანი თუ არქიტექტურული პეიზაჟის ფონზე, მონუმენტურია. Ფიგურათა მოძრაობა მშვიდი, სახის გამომეტყველება რბილი და შთაგონებული. Მოხატულობის საერთო კომპოზიციური აგება თავისუფალი და დინამიკურია, რაც დამახასიათებელია მე-12-მე-13 საუკუნეების მიჯნაზე შემუშავებული კედლის მხატვრობის სისტემისათვის. ყინწვისის მხატვრობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ქართულ და საერთოდ შუა საუკუნეების მონუმენტური მხატვრობის განვითარების ისტორიისათვის. ყინწვისის წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის კედლის მხატვრობის ყველა სცენის შინაარსსა და წმინდანთა ვინაობას ქართული ასომთავრული წარწერები განმარტავს. ყინწვისის მონასტერი ისტორიული გადმოცემებით არის მე-12 საუკუნის ბოლოსა და მე-13 საუკუნის დასაწყისში, ანუ დაარსებული.
ეს თავარი ტაძარი წმინდა ნიკოლოზის სახელობის, აი თამარ მეფის დროინდელი ტაძარია. Პოლიტიკური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ესე წერია, რომ ანუ თვითონ თამარ მეფე აი ძალიან აქტიურ ყურადღებას იჩენდა, უშუალოდ მისი მოღვაწეობით არის ტაძარში ბევრი რამ გაკეთებული. Გარკვეული პერიოდის საუკუნეების შემდეგ არსებული სიტუაციებიდან, ომიანობიდან გამომდინარე, შეწყდა მონასტრის ფუნქციონირება მე-18 საუკუნეში ერეკლე მეფის მეფობის დროს. ესეთი რამ წერია, რომ ინცვისის საარქიმანდრიტო მონასტერი შემოსევებისაგან, ომიანობისაგან დარბეულია, დანგრეულია. ესე იგი, ამით დასტურდება ის, რომ ანუ მე-18 საუკუნეში უკვე ანუ ფუნქციონირება მონასტრის მოშლილია. ინცვისის ფრესკები გამოირჩევა მაღალი მხატვრული შესრულებით და ქართული ხელოვნებისთვის ამახასიათებელი ინდივიდუალიზმით. ეს კარგად ჩანს თამარ მეფის და სამეფო ოჯახის წევრების პორტრეტებში, სახარების სცენებში. რთული და გააზრებული იკონოგრაფიული პროგრამა ღრმა თეოლოგიურ ცოდნაზე მიუთითებს. ინცვისის ფრესკები თავისი მნიშვნელობით სცილდება ქართული ეროვნული ღირებულებების საზღვრებს და აღმოსავლეთ ქრისტიანული სამყაროს ხელოვნების ისტორიის ფარგლებში ექცევა. ტაძრის თითოეული ფრესკა სალოცავად განგაწყობს და ბევრ რამესაც გულწრფელად დაგაფიქრებს. ვინ იცის, რამდენს დაუხრია სიხარულისა და სინანულის სრემლი ინცვისის ანგელოზის წინაშე. ვინ იცის, რამდენს გაუხსნა ღვთისაკენ მიმავალი გზა, რომელსაც მარადიულობაში შევყავართ. ეს ინცვისის სამონასტრო კომპლექსია, რომელიც შიდა ქართლში, ძამას ხეობაში, სოფელ ინცვისიდან ოდნავ მოშორებით მდებარეობს. ეს არის ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი უნიკალური ნიმუში, რომლის ფრესკებიც შუა საუკუნეების მონუმენტური მხატვრობის საუკეთესო ნიმუშია. ინცვისის ტაძრის ფრესკების დიდი ნაწილი დაზიანებულია, მაგრამ რაც დარჩა მხატვრული ღირსებით, შუა საუკუნის ქართული მონუმენტური ფერწერის ერთ-ერთი საუკეთესო და მნიშვნელოვანი ნიმუშია. ატყორცნილი ფრთების თავისუფალი ნახატი, ყველა ხაზის განსაკუთრებული ნარნარი, მღერადი ბუნება და კოლორიტის შეეფერება ნამდვილად სამეფო სკოლის მხატვრობას. აღდგომის მაუწყებელი ანგელოზის ფიგურა, რომელიც ფერადოვნული და ხაზობრივი გადაწყვეტის დახვეწილობით შუა საუკუნეების ქრისტიანული ხელოვნების შედევრებს განეკუთვნება, ქართული ხელოვნების სიმბოლო გახდა. ანგელოზის ფრესკა, რომელიც ინცვისის ანგელოზის სახელით არის ცნობილი და ბევრჯერ გამხდარა ქართველი მწერლებისა თუ პოეტების შთაგონების წყარო, შუა საუკუნეების ქრისტიანული ხელოვნების შედევრად და ქართული ხელოვნების სიმბოლოდ არის მიჩნეული. გადმოცემის თანახმად, ინცვისის ანგელოზი მიუთითებს სწორედ აღდგომილი მაცხოვრის საფლავისკენ და მენელსაცხებლებ დედებს ამცნობს ამ დიდ სასწაულს. ინცვისის სამონასტრო კომპლექსის მთავარი ტაძრის წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის მოხატულობა შუა საუკუნეების მონუმენტური მხატვრობის უნიკალური ნიმუშია. დღემდე შემორჩენილი ფრესკებიდან ცნობილია ანგელოზის ფრესკა აი ამ ადგილას. ეს ფრესკა ცნობილია ინცვისის ანგელოზის სახელით და ასევე ამ ანგელოზის ფრესკის ქვეშ არის ცნობილი თამარ მეფის ერთ-ერთი ფრესკა, რომელსაც გვერდით უდგას მეფე გიორგი და ლაშა გიორგი. გარდა წმინდა ნიკოლოზის ეკლესიისა, სამონასტრო ანსამბლში შედის ღვთისმშობლის ეკლესია, მცირე ტაძარი, გალავანი და კოშკი სამრეკლო. ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია წმინდა ნიკოლოზის ტაძრის ჩრდილო-დასავლეთით, მდინარე ძამას ნაპირას, ფერდობზეა აღმართული. ტაძარი მე-12-მე-13 საუკუნეებში აუგიათ. ეკლესია მთლიანად მოხატული ყოფილა, თუმცა ჟამთა სიავეს მხოლოდ საკურთხევლის მოხატულობა გადაურჩა, სადაც ფერადოვანი შრე გადარეცხილია და გამოსახულებათა დიდი ნაწილი კონტურების სახითაა შემონახული. მხატვრობის კოლორიტი ნათელია, უმთავრესად ღია მწვანე, ოქროსფერი, მოწითალო, ყავისფერი და მოწითალო აგურისფერია გამოყენებული. ვხვდებით აგრეთვე ლაჟვარდოვან ცისფერს, რაც ამ ეკლესიის მოხატულობას წმინდა ნიკოლოზის ტაძრის მოხატულობას უახლოვებს. წერის მანერა უფრო ხაზოვანია, მოხატულობა თარიღდება მე-13 საუკუნის მეორე ნახევრით.
gardam tavarit adrisanu, țminda Nicolozis adrisa, a sebe ședis ramodeni metazari, ehla, trestreobit romelic mokmedia, ahti șoblis, șobis sahelobisanu, ta shvata șorisanu, este adzari fixirdeba, metormete, metsamete sau cunepsi, țminda Nicolozis, ta ahti șoblis, șobis tazarianu, masi adri agebuli. Anu, miate sau cunit, anu tarif de bahtu, șobis tazari, ai șalua, halci helis, sahelobis tazari, mesame tazari. Mi-a odhet tazari, aris, didmocame, Georgis, tarif de bahtu, metexumete sau cunit. Ai esirit adit azrebi, tavis galavnit, esaris, zirzueli, nageboba, mokolebuli, mag periodidan. Cire eclesie dgas țminda Nicolozis eclesiis dasavletis kedeltan. Agebulia gviandel peodalur khanashi. Tazari darbazulia nagebia svadasva zomis tlili kvis kvadrebit. Shesasvleli samkhretidana. Tazris gadakhura piramidis mskavsia. Eclesie dgas orsaphekhurian dabal tsokulze. Aghmosavlet fasadis sarkmlis tavze gamosakhulia tsalmklava reliefuri jvari. Ai să ehute tazari și om gumeli sahelobi. Se sucă, meu pis, mogoace obis period și arista, e sucă ușir de ba, se gansa stelit moulenas, amonaster scaudat inam zvari, archimandrit și eu, harzei șuili, romelit, orieta secuțel, garda ițuala, auto avaria și mama și eu saplavi monasteris, dar se bamde, iho, x, a dat monasteria, dar se bulida și emde că meu pis luțua curtrevit, mame bis mogoțe obist, dar se buliaris, mi saplauze, azari și om gumelis, vine aidan, tuiton mama și eu, iho, și om gumelis, sahelzi, ahuețelida, ce s-a bamisat, mama o sulis sa ohat, da, misi mohsenie bisatuis, da, misi huațelis, da, pativis, semis, camohatuisatuis, dar asta și orieta tot cum ți-a zis ca ixna și eu îmi cumelis să helobis tazari. Ეს ინტუიცია, ძველი სველი ადგილი საქართველოს გულისკულში, არქაულობით მსუნთქავს სიჩუმეში. Რამდენჯერაც არ უნდა მოილოცო ინტუიცი, მისი კვლავაც ნახვის სურვილი არასოდეს გაგინელდება. Პირველად მნახველს ხეებში ჩაბურული ტაძრის გუმბათისყელი შემოანათებს. Zapulșim na hvelia releva, socger monastris mhudroibatski irgueva holme. Monastrului schaureba ginsuis sol squail persmateps. Hvatl mosili mosagre permonas nebihti sitwa siguarulit hunat ileben ik misul stumreps. Ინტუისის მონასტრის მეცამეტე საუკუნის ტაძარში შემორჩენილია დიადი მეფეკალის თამარის ოთხთაგან ერთ-ერთი გამოსახულება. Ეს საკმარისი იქნებოდა, რომ მონასტერი საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ ნიშნულად ქცეულიყო, თუმცა იქ არის სხვა რამ, უფრო დიდიც, დიადიც და მარადიულიც. ესაა ფრესკა, რომელსაც უბრალოდ ინტუისის ანგელოსს უწოდებენ. Უცნობი შემოქმედის ნაწერი აღდგომის ანგელოზი თითქოს მართლაც უწონო მშვიდი, დიდებული, ძალმოსილი და უბრალოა. Თითქოს ისაა საუკუნეთა ხიფათში გახლართული ტრაგიკული საქართველოს ოცნება ჰარმონიაზე, საოცნებო ნიშნული, რომელსაც ქვეყანა ესწრაფოდა.